მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე, როგორც მეც იმყოფები ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშლება ნათელხილის ტარო ასე თემაზე. რა სიტუაციაში გიწევთ ყოფნა? რა მოაქვს ამ სიტუაციას თქვენთვის? სათქვენოდ უბრალოდ, რამდენად დარგებთ აი სიტუაცია ან რამდენად შეგიშლით ხელს? აი რაღაცაი ასე. ნახოთ, რამდენად თქვენია ეს სიტუაცია, რა სიტუაციაშიც იმყოფებით ეხლა ამ ეტაპზე და რას გირჩევთ კიდეთ არო, შეიცვალოთ თუ არა ეს სიტუაცია და რა მიმართულებას გთავაზობთ იმისათვის, რომ კარგად იყოთ. შეიძლება თქვენი სცენარი გამოიყენოთ ან სამყაროს მიერ შემოთავაზებულ გზას გაყვეთ, ესეც შეიძლება. ნახოთ, აბა ტაროსაც ვკითხოთ ხო, სიტუაცია რომელშიც იმყოფებით. სიტუაცია რომელშიც იმყოფებით. ეს ამ სიტუაციამ თითქოს თავია გატკიათ ხო ესია, მაგრამ სხვა გზა არა გაქვთ და ხართ და ხართ ამ სიტუაციაში. თუმცა ფიქრობთ, რომ რაღაცა დაიძრათ თქვენი კურსი, ამოქმედოთ, გააქტიუროთ და აი ამ გზით წახვიდეთ. სულ ფიქრობთ ამას, მაგრამ ვერა და ვერ, იმიტომ რომ ხელშემწყობი სიტუაცია არ არის. შეიძლება ფინანსური, შეიძლება რაღაცა გიშლით ხელს, რომ ასე ადვილი არ არის მართლაც, რომ აი ესე კურსი შეცვალოთ და წახვიდი ამ კურსით. ვნახოთ, აბა აი ამ შემთხვევაში სიტუაციაზე მაინტერესებს შევიკითხოთ, რას დაუშვათ ეხლა ასეთი სიტუაცია და შემდეგ რა იქნება. აი სიტუაცია რომელშიც ეხლა იმყოფებით, ეს შემოგთავაზათ სამყარო. ვნახოთ, აბა სამყაროს მიერი შემოთავაზებული გზა საით მიდის. თქვენი ემოციები ჩანს, რომ უკვე გაუსაძლისი ამ სიტუაციაში ყოფნა. ძალიან ძალიან ბევრ ამაზე ამბობთ უარს აი ამ სიტუაციის გამო. ფაქტიურად თავისუფლებას გიზღუდავთ თქვენ ეს სიტუაცია. ეს სიტუაცია ეხება თუ არა ორ ადამიანს. ოჯახური სიტუაცია, თითქოს ოჯახური სიტუაცია, რომელიც დამთავრებულია, მაგრამ ბოლომდე არც არის დამთავრებული, იმიტომ რომ კონკრეტული პიროვნება, ვისთანაც თქვენ ჰქონდათ ურთიერთობა, ის აი გამუდმებით მისი ზეგავლენის ქვეშ კი არა, ზედამხედველობის ქვეშ იმყოფებით. ამ ყოფილი, აი ყოფილი საყვარელი თუ ყოფილი ქმარი, სულ მისი ზედამხედველობის ქვეშ იმყოფებით. ეს არის საშინელება. თქვენ საკუთარ თავს ვერ აძლევთ უფლებას, რომ თავისუფლად გახვიდეთ, გამოხვიდეთ, თუნდაც საკუთარ სახლში, სადაც ცხოვრობთ, იქ მიიყვანოთ სტუმარი და მამრობით ის კესის წარმომადგენლის მიყვანაზე ხო საერთოდ ზედმეტია ლაპარაკი, ვერც გაბედავთ ალბათ ამას ხო? ისეა ჩასაფრებული ეს თქვენი ყოფილი. რასაოცარია პირდაპირ, რასაოცარი. ამ ყოფილებს ძალიან ძალიან დიდ უფლებებს, როგორ გითხრათ, აი უფლებას იღებენ თავის თავზე. უფლებას იღებენ კი არა, უფლებებით სარგებლობენ, ძალიან ძალიან თავხედური უფლებებით სარგებლობენ. არ ხართ ერთად, დაშორებულები ხართ, მაინც ცხვირყოფს თქვენ ცხოვრებაში რა არის ეს. ამ დროს თქვენ გაქვთ აი ესეთი პერსპექტივა, თქვენი გზა. ეს თქვენ თვითონ უნდა მოინდომოთ, რომ თავი დააღწიოთ აი ამ სიტუაციას, სადაც რომელიც არის კონტროლირებადი, ასე ვთქვათ, თქვენი ცხოვრება არის ვიღაცის მიერ კონტროლირებადი. არ მოგბეზრდათ ეს კონტროლირებადი სიტუაცია, გამოდით აქედან და მონახეთ თქვენი გზა. ამისათვის საჭიროა, რომ თქვენი საქმე გქონდეთ, თქვენი შემოსავალი გქონდეთ, თქვენი იდეები გქონდეთ, თქვენი მიზნები გქონდეთ. აბა ვნახოთ, თქვენი მიზნები, თქვენი გზა რას მოგიტანთ? თქვენი გზა მართალია თავდაპირველად ბევრი ენერგიის ხარჯვას ან იქნება დაკავშირებული, ვინაიდან საკუთარი თავის დაფუძნება რაღაცა საქმეში ცოტა ძნელია. ამას უნდა თავის მოგმა, ფინანსური სიძლიერე, სანამ ეს ყველაფერი იქნება, მანამდე რაღაცა დრო იქნება საჭირო და ენერგიის ხარჯვა, შრომა, ასე ვთქვათ, აქტივობა, ნაბიჯების გადადგმა. ვინ დგას თქვენს გვერდით? აი თქვენ გამოჩნდით პირველ რიგში.
თქვენ გამოვშთით პირველ რიგში როგორც ძლიერი ადამიანი, ძლიერი პიროვნება. თქვენ შეძლებთ ამას, რომ მოაბათ თავი თქვენს ცხოვრებას. Და მოუკიდებლად. Მოდით ახლა პატრიკ ვალენსას ლენორმან შევეკითხოთ ერთი. Ადამიანები, რომლებიც გზაზე შეგხვდებიან. Აი ამ აღმავალ გზაზე. Რომელსაც გაუყვებით თქვენ, რომელსაც აირჩევთ. Ну, რა თქმა უნდა, ეს იმ შემთხვევაში თუ თქვენ დააპირებთ აი ამ ძველი გზიდან გადახვევას. Ნახოთ. Ნამდვილად რთული გზა გექნებათ გასავლელი, მაგრამ ღირს ყოველ შემთხვევაში თქვენი საკუთარი თავის ბატონ პატრონი იქნებით თქვენ თვითონ და არავინ არ ჩაკობს ხვირს თქვენ ცხოვრებაში. Ნახოთ თქვენს რეგულარულ რა ადამიანები ტრიალებენ. Და აქ გაითვალისწინეთ კიდევ ერთი რაღაცა, რომ ძალიან ოცნებებში ნუ გადაეშვებით. Უნდა იყოს რეალური, უნდა შეგეძლოთ ის და უნდა აკეთოთ ის, რაც თქვენ რეალურად შეგიძლიათ. ზღაპრებს და ფანტაზიებს ნუ მოედებით. აგრეთვე იცოდეთ საკუთარი თავის ღირსება, მარტო ცხოვრება ეს არ ნიშნავს იმას, რომ ყველაფერზე თანახმა იყოთ და როგორ გითხრათ, ზედმეტ თავისუფლებას ნუ მისცემთ თქვენ საკუთარ თავისუფლებას, ზედმეტი თავისუფლების, ცოტა რაღაცა აი ჩარჩოები დაუწესეთ თქვენს ვნებებს, თქვენს სურვილებს, იმიტომ რომ იქნება რაღაც ესეთი მომენტები, როცა იმდენად გახარებული იქნებით ამ დამოუკიდებლად ცხოვრების დროს, იმდენად ტკბობაში იქნებით აი ამ ცალკე გასვლით, რომ შეიძლება ბევრის უფლება მისცეთ საკუთარ თავს და გადაეშვათ ვნებებში და ცოტა არ იყოს მე შეიცვალოს თქვენი კურსი. გესმით? კურსი არ უნდა შეიცვალოს, იმიტომ რომ ეს კურსი, ეს თქვენი კურსი არის კარგი, ნორმალური სამყაროსთვის მიღებული, მაგრამ თუ დაუშვათ შეიცვალა ეს კურსი და დაბალი ვიბრაციებისკენ წავიდა, მე უკვე ძნელი იქნება იქიდან ამოსვლა. ნახოთ კიდევ რა ჩანს თქვენი მომავალი. თქვენი მომავალი სამყაროს უყარხართ ძალიან და ნებისმიერ სისულელის დროს შეიძლება დაგეხმაროთ, დაეცემით, წამოგაყენებთ, სისულელეს ჩაიდენთ, განსაცდელსაც მოგივლენთ გაკვეთილი სახით, რომ თქვენ აზრზე მოხვიდეთ, რომ აი ეს ნაბიჯი არ უნდა გადაგედგათ. სამყარო გაკვირდებათ და არ გტოვებთ. ეს არის ნამდვილი ღვთისმადლი. მოიტყვან გზამკვლევი, თქვენი მფარველი ანგელოზი. იქნება რაღაცა პერიოდები თქვენ ცხოვრებაში, ერთგვარი ქაოსი. ეს არის ერთგვარი გადასვლა, ტრანსფორმაცია, დიდი ცვლილებების პერიოდი, რომელიც ბუნებრივია, ყველა ცხოვრებაში დგება პერიოდულად, როცა რაღაცა კურსი უნდა შეიცვალოს, ან და როცა რაღაცას ვცვლით გლობალურად. აი მაგ დროს მოდის ხოლმე ტრანსფორმაცია. ნახოთ რა მოყვება ამ ტრანსფორმაციას. ტრანსფორმაციას მოყვება სულის ტკივილი, ცოტა ემოციები, ცოტა გაოცება, განცვიფრება, რა თქმა უნდა, დაფიქრებაც, გადაფასება, თქვენი ცხოვრების გადაფასება, რომ ეს რა ხდება. ეტყვით საკუთარ თავს, რატომ მოხდა ეს? ეს გამოიწვია თუ რა იმ ნაბიჯმა, რომელი ნაბიჯის მე გადავდგი? რა თქმა უნდა, აი ეს ყველაფერი, რაც ხდება, ტრანსფორმაცია, ის, ყველა მოვლენა, რაც დაკავშირებულია ჩვენს სულიერ განცდებთან, ეს არის ჩვენი განსაცდელი, გამოცდა, სამყაროს მიერი გამოცდა. ჩვენ ასეთი გამოცდებით ხდებით უფრო ძლიერი, უფრო ბრძენი, უფრო ჭკვიანები. და როიტყვია, მე მტერი ვერაფერს ვეღარ დაგვაკლებს რა. თქვენ გახდებით ძალიან ისეთი მოქნილი აზროვნების, ცოტა ეშმაკობას შეიძენთ, ცოტა დიპლომატიას შეიძენთ, ამას გასწავლით ცხოვრება. ბუნებრივია, ამას გასწავლით ცხოვრება, აქ ამოვიდა აკრობატი, აი ესე. ხანდახან მოისურვებთ, რომ საკუთარი თავი გამოაჩინოთ თქვენი საქმეებით, თქვენი გარეგნობით, იმიტომ რომ გარეგნობით ძალიან კარგი ხართ და სიმპათიური. ყოველ შემთხვევაში ამის მოთხოვნილება გექნებათ, რომ რაღაცით მაინც გამოიჩინოთ თავი. კარგით თუ ცუდით, მაგრამ უფრო კარგით, ვინაიდან ცუდის გრცხვენიათ. ბავშვობიდან ალბათ მორცხვი იყავით, ხო?
ბავშვობიდან ალბათ იყავით მორცხვი და უფრო კარგი, აი მოგეთეთ ჩაცმულობით, რაღაცას ისწავლით, აი ამ ცოდნით გამოიჩენთ თავს. ვნახოთ კიდევ რა ხდება თქვენს მომავალში. ძალიან საინტერესო მომავალი გელოდებათ. იქნება პერიოდები, როცა გაურკვევლობაში ჩავარდებით, რომ რა ვქნა ახლა, როგორ მოვიქცე, ეს ბუნებრივია ცხოვრება. რა ვქნა ახლა, როგორ მოვიქცე, თითქოს ბადეში ხართ რაღაცა გახვეული თქვენივე სურვილით. თქვენივე სურვილით და თქვენივე სურვილით შეგიძლიათ განთავისუფლდეთ. ეს არის სიყვარულის ბადე. უკან მე მგონი ხედავთ გულს. ხედავთ? დამოუკიდებლად ცხოვრება მოგიტანთ დიდ სიყვარულში, დიდი სიყვარულის ბადეში გაბმასაც. ასე ვთქვათ, მსხვერპლი აღმოჩნდება თქვენ დიდი სიყვარულის. აბა ვნახოთ შემდეგ რა ხდება. შემდეგ რა ხდება, ძალიან გაგვეგრძელდა და მალე უნდა დავასრულო. აბა ვნახოთ შემდეგ რა ხდება და მორჩა დავასრულებ. ცოტას კიდევ დავამატებ. ცოტას კიდევ დავამატებ ამ თქვენს გრძნობებს, რა თქმა უნდა, მოყვება ძალიან ისეთი მელანქოლია. ну, როგორც შეიძლება იყოს ადამიანი დიდი შეყვარებული რა, შეყვარებული ადამიანი, ვნახოთ შემდეგ. მთელი ცხოვრება ჩანს, მინდა გითხრათ, მთელი ცხოვრება ჩანს, ჩაკეტილობა ჩანს შემდეგ რაღაცა პერიოდი, რომ საკუთარ თავს ეუბნებით, რომ რა ფუჭია ყველაფერი, მარტო გავედი, მეგონა ბედნიერი ვიყავი, მაგრამ ამ მარტო გასვლამ, ამ დამოუკიდებელმა ცხოვრებამ მომიტანა ეს, საკუთარ თავს ისაუბრებით, გესმით? მაგრამ საკუთარ თავს კი არა, ეს ყველაფერი სამყაროს უნდა მოუყვეთ და სამყარო ისედაც იცის, ისედაც ყველაფერს დაინახავს. თქვენს თითოეულ ნაბიჯს დაინახავს და დაინახავს. და იცით რა, მე უკვე გამოასწორებ თქვენს ნაბიჯებს ყველაფერს. ყველაფერს გამოასწორებ, აი ეს შეცდომები, რაც დაგიშვიათ, ყველაფერს მოახდენთ აი მათ საპირისპირო ნაბიჯების გადადგმას. ვნახოთ, დაუშვათ უპატიოსნო ნაბიჯი გადადგით, პატიოსან ნაბიჯს გადადგავთ, ვიღაცას აწყენინეთ, ძალიან დამთმობი გახდებით და ასე. სიძარმაცე გამოიჩინეთ, უფრო მეტად შრომის მოყვარე იქნებით. ვნახოთ შემდეგ. როგორ ჩანხართ? თქვენ წარმოიდგინეთ, ეს თქვენი ცხოვრება დაგაყენებთ ღვთის გზაზე. თქვენი გარდაცვლილი დედა, რომელიც თქვენთვის ლოცულობს, და აი ეს ყველაფერი თქვენ დაგეხმარებათ, რომ ტაძრის გზა გაგახსენდეთ და ტაძარში იაროთ. ეს თქვენ დაგეხმარება თქვენი სულიერი სიმშვიდისთვის. და ვნახოთ ახლა ისევ ნათელხილველის ტარო, ვნახოთ საბოლოოდ როგორ ხედავთ. საბოლოოდ რა, აი დაუშვათ ორ წელზე. 2025-2026 ვნახოთ. 2025-2026 წლებში როგორ ხედავთ თქვენ ტარო, რამდენად ხართ დამშვიდებული, დაწყნარებული. 2025-2024-ის ბოლოსთვის, აი ეს კიდევ გრძელდება. აბა ვნახოთ როგორ იქნება 2024-ის ბოლო. 2024-ის ბოლოს იქნება ემოციები და ასე ვთქვათ, დათრგუნულობა, რომ მარტო ხართ, რომ სიყვარული გინდათ, რომ სად არის მეორე ნახევარი, სად არის პარტნიორი, სიყვარული გინდათ, მოფერება გინდათ, სად არის ეს ყველაფერი, არ არის. 2025-ის დასაწყისი ვნახოთ. როდის გადახვალთ მარტო, როდის დაიწყებთ დამოუკიდებლად ცხოვრებას, მაინტერესებს. 2025-ის დასაწყისი. 2025-ის დასაწყისი აქ ჩანხართ თასების დედოფლად. თასების დედოფალი ჩანხართ აქ და ვიღაცა კაცი თავად კიებული თქვენს გვერდით. უსიამოვნება და ასე შემდეგ. ადამიანი, რომელიც თქვენთან ურთიერთობით ცოტა არ იყოს, ალბათ თავი ატკივდა, თითქოს შეწუხდა თქვენთან ურთიერთობით, რაღაცა ესე მამაკაცი, რომელსაც აღარ შეუძლია თქვენთან ურთიერთობა, თქვენთან ყოფნა. აბა ვნახოთ კიდევ მეტი ინფორმაცია, ვნახოთ ამასთან დაკავშირებით. კი ბატონო, თითქოს ეს ურთიერთობა ვერ განვითარდა სათანადოდ. აი მამაკაცის სურვილი იყო, მაგრამ ვერ განვითარდა. თავიდან ყველაფერი ძალიან კარგად დაიწყო, მაგრამ მე განვითარება ვერ ყოვა. აბა ვნახოთ 2025-ის შუაში. 2025-ის შუაში ვნახოთ, შუა თვეებში, სად ხედავთ ტარო? 2025 წლის შუაში ხედავთ სატრფოსთან
გამოჩნდა ადამიანი, პარტნიორი, დიდი სიყვარულით, ნუ, ყოველ შემთხვევაში აქ ესე ჩანს, ფლირტი, თაიგული, მაგრამ ეს კაცი მარტო არ არის. მის ზურგს უკან ჩანს აი ეს. მესაკუთრე ქალბატონი, რომელიც ცოცხალი თავით არ გაუშვებს ამ კაცს ხელიდან. აბა ნახოთ თქვენ რა ურთიერთობა გექნებათ მასთან. თქვენი ურთიერთობა. სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ ეს პიროვნება ალბათ დაგიკავშირდებათ მეგონ თქვენ საქმესთან დაკავშირებით. ერთ საქმეში ხართ, ერთი საქმე დაგაკავშირებთ თქვენ. ყველაფერი დაიწყება საუბრიდან. ორივე გადაეშვებით რაღაც ესეთ მორევში, სიყვარულის მორევში. თავდავიწყებას არ გირჩევთ, იმიტომ რომ ნებისმიერ შემთხვევაში ყველაფერი გადაჭარბებული არის სამყაროსთვის მიუღებელი. ისე უნდა შეიყვაროთ ადამიანი, რომ მე უკან დაბრუნება შეგეძლოთ. სამოძრაო უნდა დაიტოვოთ გონებაში. საასრულო ადგილი უნდა დაიტოვოთ. ეს არის შეუმდგარი პიროვნება, ჩამოუყალიბებელი ადამიანი, რომელსაც სავარაუდოდ ერთი პირი ოჯახი უკვე ყავდა. ხო, მოკლედ ძალიან გაგვიწნილ და დანარჩენს უკვე თქვენს ნახავთ ახლა ცხოვრებაში, მთელ ცხოვრებას ხომ არ მოვყვები. დიდი მადლობა, რომ მომისმინეთ, დიდი მადლობა, რომ მიყურეთ. თქვენ იმყოფებოდით ტაროს არხზე, მე და თქვენ. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, თითოეულ თქვენი მოწონება არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დავიმესიჯოთ, დავთქვათ, რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში ეს ის აპლიკაციებია, რომლებიც ჩვენ გვეხმარებიან კომუნიკაციაში. ჩავუსხდებით ტაროს და შევეკითხებით. ჩავეკითხებით ამა თუ იმ საკითხზე. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.